ეკონომიკის დოქტორი ვახტანგ ჭარაია შემოგვიერთდება და სახალხო ენაზე იმედია აგვიხსნის იმას თუ რა ვითარებაა ეკონომიკაში ახლა. გესმის ჩვენი ბატონო ვახტანგ? მესმის, მადლობა. პირველ რიგში თქვენ გადაგიხდით, მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით. ჩვენ ვიდეოს ნახეთ, სავარაუდოდ თქვენს გესმოდათ რესპონდენტების ხმა და პასუხები სხვადასხვა კითხვაზე. ნუ მთავარი კითხვა და მთავარი რეალობა არის ის, რომ 6 დღე დარჩა ახალწლამდე, ყველა თავისებურად ცდილობს, რომ მოემზადოს და სხვადასხვა სივრცეში შეიძლება გესმოდეს კითხვა, როგორ შეიძლება გავაწყოთ ახალწლის უფრო და რა შეიძლება შევიძინოთ. ბატონო ვახტანგ, რა შეიძლება, როგორი რეალობა შეიძლება დახვდეს ბაზარში გასულ მოქალაქეს და რა ძირითადი ცვლილებები შეიძლება დავინახოთ ჩვენ წელს წინა წლებთან შედარებით? მადლობა შეკითხვისთვის. სხვათაშორის, როდესაც უსმენდი თქვენს რესპონდენტებს, ძალიან საინტერესო პასუხები იყო უმრავლეს შემთხვევაში და ძალიან სწორად აფასებდნენ ისინი, მინდა გითხრათ, არსებულ მდგომარეობას. ფასები რომ გაზრდილია, ფაქტია, თუმცა ჩემთვის როგორც ეკონომისტისთვის, თქვენ როგორც მკითხეთ, რომ ბაზარზე რა მდგომარეობაა და ბაზარში რა მდგომარეობაა და როგორი ფასებია, ჩემთვის ბაზარი გულისხმობს არა მხოლოდ პირდაპირ გაგებით ბაზრობას, არამედ იგივე იმ სუპერმარკეტსაც და სხვა ტიპის ობიექტებს, სადაც შეუძლია ადამიანებს წინა საახალწლოდ ივაჭრონ, ესე რომ ვთქვათ, ახალხო ენაზე. შესაბამისად, თუ ყველას ერთად ავიღებთ, ესე ცალსახად ვერ გიტყოდი, რომ ხალხს ფული არ აქვს და ამიტომ ცალსახად კლიენტი არ მიდის გამყიდველთან, ამას ნამდვილად ვერ ვიტყოდი. შეიძლება ბაზარს, როგორც ასეთი, დააკლდა, ბაზრობას, ესე რომ ვთქვათ, დააკლდა, თუმცა სხვა ტიპის მოთამაშეები, რომლებიც ბაზარზე არიან წარმოდგენილები და რომლებიც იგივე ტიპის პროდუქტს და მომსახურებას ყიდიან, დიდი ალბათობით მათთან არის გადაბალანსებული ეს მყიდველი, ესე ვთქვათ, და შესაბამისად ჯამურად მაინც ესეთი კატასტროფული მდგომარეობა არ არის, რომ არავის ფული არ აქვს და ვერავინ ვერ ყიდულობს. თუმცა მიუხედავად ამისა, ძალიან სამწუხაროა და ის ფაქტები რამდენიმე შეგვიძლია ჩამოთვალოთ, რომ დაუშვათ დაახლოებით 400-დან 450,000-მდე სხვადასხვა პერიოდში ჩვენ გვყავს სოციალურად დაუცველი ადამიანი. 450,000 ადამიანი რო გვყავს სოციალურად დაუცველი და რომელიც პირდაპირ ელოდება ხოლმე თვე სახელმწიფო შემწეობას 50 ლარს, 60 ლარს და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ძალიან ძიმეა ეს მდგომარეობა და ეს რიცხვი ძალიან დიდია. ანუ 15%-ია ხო მოქალაქეებს? ჩვენი მოსახლეობა არის 3.7 მილიონი და ახლობებით კი ბატონო 15%-ამდე არ აღწევს, მაგრამ 15%-ამდე გამოდის ეს. თუმცა თუ ჩვენ ავიღებთ იმას, თუ როგორია უმუშევრობის მაჩვენებელი, საშუალო ხელფასი, სოციალურად დაუცველები, პენსიონერთა შემოსავალი და თუნდაც იგივე ფასები ბაზარზე, აი ამ ყველაფერს, ესე ვთქვათ, ჩვენს ეკონომიკაში მიმდინარე პროცესებს თუ შევაფასებთ, შეიძლება ითქვას, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ღარიბია და ჩვენ ვართ ღარიბი ქვეყანა. სამწუხაროდ ასე შეიძლება შეფასდეს. თუმცა არის გარკვეული მასა საზოგადოებაში, რომელსაც აქვს გარკვეული სტაბილური შემოსავალი და გარკვეული, ესე ვთქვათ, მაღალი ანაზღაურებაც. არ მაქვს საუბარი მილიონერებზე მაინც და მაინც არც ღარიბებზე. ამ შემთხვევაში გარკვეული საშუალო ფენა საქართველოში არსებობს ნამდვილად და თუ სტატისტიკას დაუჯერებთ, ესეთი ადამიანების რაოდენობა არც ისე მცირეა. თუმცა იგივე სტატისტიკის თანახმად შემიძლია გითხრათ, რომ დასაქმებულთა დაახლოებით 9 ხელფასი აქვს არაუმეტეს 500 ლარისა, რაც მართლა არის პრობლემა. ანუ დასაქმებულების 9 რო 500 ლარზე და ნაკლებ შემოსავალზე მუშაობს თვეში, ეს რა თქმა უნდა არ მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ ვართ მდიდრები. უსტატაც მაგაზე მეტყველებს, რომ ღარიბები ვართ, თუმცა საშუალო ხელფასი ქვეყანაში დაახლოებით 1200 ლარსში ადგენს, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია და იმათ ხარჯზე, ვისაც შედარებით მაღალი შემოსავალი აქვს, საშუალოდ 1200 ლარი გამოდის საშუალო ხელფასი და ანუ ეს არის მოპირჩიანობაში სურათი. სანამ საახალწლო თემას დაუბრუნდებოდეთ, ძალიან საინტერესო საკითხი შეეხეთ და არ შემიძლია ამ თემაზე არ გკითხოთ და მე დავუბრუნდეთ ახალი წლის ამბებს.
თქვენ ახსენეთ, რომ დაახლოებით 9000-ს დაქირავებით დასაქმებულებისა ხელფასი აქვთ 500 ლარზე, 500 ლარამდე და საშუალო ხელფასი არის ქვეყანაში 1200 ლარამდე. რაზე მეტყველებს, როცა ქვეყანაში დასაქმებულთა 9000-ს საშუალო ხელფასზე ორჯერ ნაკლები აქვს ხელფასი. რა სოციალურ უთანასწორობაზე ან სოციალურ მდგომარეობაზე ქვეყნის? კარგი შეკითხვა, ნამდვილად და პასუხი ის არის, რომ რაზეც წეღან მქონდა საუბარი, რომ შედარებით მაღალშემოსავლიანი ადამიანების გარკვეული რაოდენობა ჩამოყალიბდა და გარკვეული, ისე ვთქვათ, წილი ჩამოყალიბდა მთლიან დასაქმებულებში, რომლებიც აბოლოო ჯამში აბალანსებენ საშუალო ხელფას 1200 ლარის ნიშნულზე. ეს იმაზე მეტყველებს, რომ შემოსავლების გადანაწილება არის უთანაბრო, პირდაპირ უპასუხო თქვენ შეკითხვას. ეს თვალნათელია მაგალითად დედაქალაქსა და რეგიონებს შორის შედარების დროს, ეს ნათელია მაგალითად ქალაქსა და სოფელს შორის შედარების დროს. გენდერული ნიშნითაც არათანაბარია. ბოდიში ვერ გავიგებ. გენდერული ნიშნითაც აგვაქვს, ხო? გენდერული ნიშნით, როგორ აიცით, გენდერული ნიშნით ფორმალურად არის, მაგრამ სინამდვილეში საქართველოში მე მაგალითად არსად არ ვიცნობ ისეთ ადამიანს, ქალბატონს ან დამსაქმებელს თუნდაც, რომელიც იმიტომ რომ ქალია ნაკლებს უხდიდეს და იმიტომ რომ კაცია მეც უხდიდეს ვინმეს. ეგეთი რაღაცა ჩვენთან არ არის საბედნიეროდ, თუმცა იმიტომ რომ ქალბატონები ძირითადად მუშაობენ ისეთი ტიპის სამსახურებში, რომელიც შედარებით ნაკლებად ანაზღაურებადია, კაცები ძირითადად მუშაობენ შედარებით მაღალანაზღაურებად სფეროებში, ეს იწვევს საბოლოო ჯამში დისბალანს, მათ შორის რომ ფორმალურად ჩანს, რომ ქალი ნაკლებს იღებს, კაცი მეტ შემოსავალს იღებს, მაგრამ ეს არა იმიტომ, რომ დამსაქმებელი უხდის ქალს ნაკლებს და ჩაგრავს ამის გამო, არამედ იმიტომ, რომ ძირითადად ქალები მაგალითად პირობთან სამკერვალო სფეროში თუ არიან, საოფისე ტიპის სამსახურებში თუ არიან, თუნდაც იგივე საბანკო სექტორში, ძირითადად მაინც ან თუნდაც განათლების სექტორში ძირითადად ქალბატონები არიან, ამ სექტორებში შედარებით დაბალია შრომის ანაზღაურება, ხოლო იქ სადაც არიან კაცები, მაგალითად იგივე საფინანსო სექტორი, მშენებლობა და სხვა სფეროები, იქ შედარებით მაღალია ხელფასი და ეს განაპირობებს ამ დისბალანსს. თორე იგივე მაგალითად აი თქვენ შემთხვევაში არ ამგონია, იმიტომ რომ ერთი წამყვანი ქალბატონია და მეორე რომ ამაკაცია, ამიტომ თქვენი ხელფასი იყოს დიფერენცირებული. შეიძლება სხვა კრიტერიუმები იყოს, გამოცდილება, კვალიფიკაცია, ცოდნა, რაღაც სხვა კრიტერიუმები, ობიექტური კრიტერიუმები, მაგრამ არა ის რომ ქალია თუ კაცი. რა თქმა უნდა, ბატონო ვახტანგ, საჯარო სექტორში შეიძლება არ შეხვდეთ სხვაობას ქალისა და მამაკაცის ხელფასებს შორის, თუმცა ძირითადად კერძო მიმართულებით შეიძლება შევხვდეს სხვადასხვა შემთხვევა, როდესაც ერთსა და იმავე პოზიციაზე ქალებს და კაცებს შეიძლება ქონდეთ სხვადასხვა რაოდენობის ანაზღაურება, შეიძლება ითქვას. როგორ აიცით, ეს არ არის სტანდარტი, ანუ ასე არ ხდება საშუალო სტატისტიკურად, ესე რომ ვთქვათ, ანუ ეს შეიძლება იყოს გამონაკლის შემთხვევაში, გამონაკლის შემთხვევაში არ გამოგვიცხავ რომ იყოს პირიქითაც, რომ კაცს კონდეს უფრო დაბალი ანაზღაურება ვიდრე ქალბატონს, არც ამას გამოგვიცხავთ, მაგრამ აი ესეთი მიდგომა ზოგადად ქვეყანაში ნამდვილად არ არსებობს, რომ იმიტომ რომ ქალბატონი ხარ, ან თუნდაც პირიქით რა ვიღოთ, იმიტომ რომ კაცი ხარ, უფრო ნაკლები ხელფასი კონდეს და ჩვენ ვეძებდით პირობით ან კაცს. ან აუ gender pay gap ძალიან ისეთი დისკუსიისაგანია სოფლიოს, ჩვენ ავწდებით ეხა იმ ძირითად საკითხს დღეს, რაზეც საუბრობთ, ხო? სხვა ციფრებზეც შეიძლება ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი, მაგრამ განსაკუთრებით საინტერესო ახლა ჩვენი მაყურებლისთვის არის ბაზარში რომ მივა, რა რეალობა დახვდება წინა წელთან შედარებით და ვინ არის პასუხისგებელი ამ რეალობაზე. თქვენ ახსენეთ მათ შორის ის, რომ შეიძლება მოხდა მომხმარებლის ერთგვარი გადასვლა, ხო, მიგრაცია ბაზრებიდან უფრო დიდი ტიპის სუპერმარკეტებზე, მაგრამ ამავდროულად ის სოციალური უთანასწორობა და პრობლემები, რომელიც მოქალაქეებს აქვთ, შეიძლება ითქვას, რომ მოუგვარებელი რჩება. ვინ არის პასუხისგებელი ამ ყველაფერზე და რა ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას ამის აღმოსაფხვრელად? კი ბატონო, მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ინფლაცია თუ რამდენია ქვეყანაში. ინფლაცია ნოემბრის მდგომარეობით 7%-ია ქვეყანაში, წინა წლის ანალოგიურ პერიოდი რო ავიღოთ რო შევადაროთ, წლევანდელი წლიური ინფლაცია არის 7%, შარშანი იყო შედარებით ნაკლები, დაახლოებით 5%-ამდე.
ეს იმაზე მეტყველებს, რომ წელს ინფლაცია საკმაოდ მაღალია, 7% არის დაახლოებით ორჯერ და უფრო მეტი, ვიდრე ეროვნულ ბანკს ჰქონდა განსაზღვრული, მას ჰქონდა განსაზღვრული 3%-ს არ გადაწდებოდა ინფლაცია, თუმცა დაგვიფიქსირდა უკვე 7%. მოსახლეობისთვის ეს არის ძალიან მტკივნეული, იმიტომ რომ მოსახლეობის საკმაოდ დიდ ნაწილს, როგორც გითხარით, დაბალი შემოსავლები აქვს და მათთვის თუნდაც 7%-ით, რაც 100 ლარში გულისხმობს, რომ 7 ლარით არის გაზრდილი ჯამურად პროდუქტების ღირებულება. რაღაც პროდუქტებში შეიძლება თუნდაც 10%-ით და 15%-ითაც იყოს გაზრდილი, რაღაცა შეიძლება შემცირებულიც იყოს. ან პირობთა 3%-ით იყოს მასი გაზრდილი. ჯამურად სამომხმარებლო კალათა, რომელსაც საშუალო სტატისტიკური ადამიანი შეიძენს, მისი ღირებულება არის 7%-ით გაზრდილი, სადაც შედის ყველაფერი ფაქტობრივად, სურსათიც, ტანსაცმელიც, მგზავრობაც, რაღაც მობილური საუბარიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ 7% ტიტ კალათის ღირებულების გაძვირება, მაშინ როდესაც დაუშვათ პენსიონერს აქვს 200 ლარი შემოსავალი, მაგალითად სოციალურად დაუცველს, ოჯახს შეიძლება 200 და 300 ლარი და მეტი არ ქონდეს შემოსავალი, მაშინ როდესაც ასეულობით 1000 ადამიანი 300-ს და 500 ლარზე მუშაობს, 7% ძალიან დიდი მაჩვენებელია და ეს რა თქმა უნდა მტკივნეულია. ამ 7%-ს სჭირდება გარკვეული დაბალანსება. მაგალითად იმათვის, მაგალითად ვინც არის პენსიონერი, ფაქტია, რომ ეხლა ისინი ახალ პროფესიას ვერ შეიძენენ და სამუშაო ბაზარზე ეხლა ვერ გავლენ და ახალ სამსახურს ვერ დაიწყებენ. თუ მუშაობენ, შეიძლება კიდევ ცოტა ხანი მუშაონ, მაგრამ ის რომ აწი დაიწყებენ ახალი სამსახურის ზებნას, თუ ცოტა ჩვენს შემთხვევაში, ჩვენს რეალობაში რეალისტურია. და მათთვის თუ მოხდება დაუშვათ და იგეგმება ინფლაციასთან მიმართებაში შესწორება მათი შემოსავლის, ანუ პენსიის, ეს შეიძლება იყოს გარკვეული შველა მათთვის, იმიტომ რომ იმ პროპორციით, რა პროპორციითაც გაიზრდება ინფლაცია, მათ გაიზრდებათ პენსია და დაიფარება ის ზღვარი ფასიზრდის, რომელიც მათზე ნეგატიურად შეიძლება მოქმედებდეს სხვა შემთხვევაში. ამასთან ერთად აღსანიშნავია, რომ საზოგადოებაში არ არის ცალსახად ისე, რომ ცხოვრება არის გაუარესებული. შეიძლება ინდივიდების შემთხვევაში ვიღაცას უფრო უარესი ცხოვრება ჰქონდეს, ვიდრე ჰქონდა პირობთა 10-15 წლის წინ, მაგრამ ვიღაცას შეიძლება უკეთესი ჰქონდეს. თუ ჩვენ ავიღებთ საშუალო მაჩვენებელს ქვეყნის მასშტაბით და შევხედავთ მაგალითად თლიან ეკონომიკას, ჩვენი ეკონომიკა რამდენია, დავინახავთ აუცილებლად, რომ ყოველწლიურად ჩვენი ეკონომიკა იზრდება და ეს არ არის საუბარი ბოლო 1 წელი ან 2 წელი. 2000-იანი წლიდან რო ავიღოთ და 2008-9 წლებს თუ ამოვიღებთ, იმიტომ რომ სპეციფიკური წლებია, ომის პერიოდი, ყოველწლიურად ჩვენი ეკონომიკა არის მზარდი. დღეისთვის ჩვენი ეკონომიკა არის დაახლოებით 50 მილიარდ ლარამდე. რაც ძალიან ესეთი შედარებით უკვე სოლიდური რიცხვია იმასთან შედარებით, რაც იყო 90-იანებში და 2000-იანების დასაწყისში ან პირველ ათეულში. გარდა ამისა, თუ ჩვენ შევხედავთ მაგალითად ისეთ მაჩვენებლებს, როგორიც არის დანაზოგები, თუ რამდენი აქვს საზოგადოებას ბანკებში განთავსებული, კერძო დანაზოგებს სახლში, რომელიც უდევს ვერ ვითვლით, მაგრამ ბანკში რო დავხედოთ, ბანკში დაახლოებით, აგერ ახლა ჩემს კომპიუტერში, ჩემს წინ აქვს მონაცემები გაშლილი, დაახლოებით 15 მილიარდი ლარი არის კერძო სექტორის დეპოზიტები კომერციულ ბანკებში. ან 15 მილიარდ ლარს ინახავს კერძო სექტორი კომერციულ ბანკებში. შედარებისთვის, მაგალითად, შემიძლია შევადარო ეს 2010 წელს და 2010 წელს ეს მაჩვენებელი იყო, ეხლა ერთი წამით, 2010 წელს ეს იყო დაახლოებით 2.5 მილიარდი. ანუ 2.5 მილიარდიდან არასრულ 10 წელიწადში თითქმის 15 მილიარდ ლარამდე არის გაზრდილი საზოგადოების დეპოზიტები, ანუ მათი ანაბრები და ის შემნახველი ტიპის ბარათები, რომელიც მათ ბანკებში გააჩნიათ, დაახლოებით ეს უხეშად 1.6-ჯერ გაექვსმაგებულია, დაახლოებით, ანუ თუ ხალხი უფრო უარესად ცხოვრობს, ისინი უფრო მეც ვერ დაზოგავენ. შეიძლება თქვას ვიღაცამ, რომ მხოლოდ დიდრები ზოგავენ, პირიქით, მე თუ მკითხავთ, დიდრები არათუ ზოგავენ, ფულს და ბანკში ინახავენ, არამედ ბიზნესში ატრიალებენ და შესაბამისად ვიღაცას თუ აქვს პირველად 10 მილიონი, მეეჯობა, რომ ის 10 მილიონს ბანკში დეპოზიტზედებდეს რამდენიმე პროცენტი სანაცვლოდ. ესეთი ხალხი და ესეთი შემოსავლის მქონე ადამიანები, როგორც წესი, ამ ფულს ბიზნესში ატრიალებენ. და ეს არის სწორედ ის შედარებით, ესე თუ შეიძლება ითქვას, საშუალო ფენა, რომელიც გამდიდრდა შედარებით, რა თქმა უნდა, ეს არ არის რაღაც ფუფუნება, მაგრამ შემოსავლები ეზრდება. ამასთან ერთად კარგი იქნება და სწორი იქნება, რომ ნახოთ სესხების მოცულობაც. მაგალითად კომერციული ბანკებიდან აღებული სამომხმარებლო სესხები თუ რამდენია კერძო სექტორის მიერ აღებული. აი 2010 წელს რო შევადარო, თუ ეს იყო დაახლოებით 600 მილიონი ლარი, დღეისთვის სესხები ადამიანებს, კერძო პირებს ბანკ
ბანკებიდან აქვთ აღებული დახოთ 4 მილიარდი ლარის. სადღაც ესე 7 ჯერ არის გაზრდილი სესხების მოცულობა სამომხმარებლო სესხებზე აქ საუბარი, რომელიც აღებულია კომერციული ბანკებიდან კერძო სექტორის, ანუ ინდივიდების მიერ, არა ბიზნეს სექტორის მიერ, არამედ მე თქვენ და ასეთი ჩვეულებრივი რიგითი მაყურებლების მიერ. ანუ ორივე მაჩვენებელი მზარდია, ერთი ნეგატიურად მზარდია, შეიძლება ესე ბჭალებში ითქვას, იმიტომ რომ სესხს როდესაც მეცირებ, ეს არნიშნავს იმას, რომ უკეთესად ცხოვრობ, მაგრამ მეორე მხრივ იმ სესხსაც ვერ აიღებ, თუ შენ არ გაქვს უკეთესი შემოსავლები. მაგალითად, თუ 2010 წელს ადამიანს შეეძლო აიღო 100 ლარი სესხი და ეხლა იღებს 500 ლარს, დღევანდელი რეგულაციებით, გამკაცრებული რეგულაციებით, ეს სწორედაც იმას ნიშნავს, რომ მისი შემოსავლები გაზრდილია და ამიტომ მას აქვს უფლება პირველ რიგში, რომ უფრო მეტი სესხი აიღოს. და ის იყენებს ამ უფლებას და იღებს ამ სესხს. რო სესხს იღებს, ეს შეიძლება ბჭალებში ნეგატიურ მოვლენად ჩავთვალო, თუმცა ფაქტია, რომ ეს იმაზე მეტყველებს, რომ ამ ადამიანს აქვს მეტი სესხის აღების შესაძლებლობა. დეპოზიტებზე უკვე მოგახსენეთ, რომ მნიშვნელოვნად დაახლოებით 6 ჯერ არის გაზრდილი, 2.5 მილიარდიდან 15 მილიარდ ლარამდეა დეპოზიტები გაზრდილი. ანუ არა ესეთი ერთმნიშვნელოვანია ბაზარში, როდესაც მივდივართ, შეიძლება ძირითადად იქ ვინც დადის, ძირითადად პენსიონერები და საპენსიო ასაკს მიახლოებული ადამიანები, მათი ცხოვრება გეთანხმებით აბსოლუტურად რომ არ არის არათუ გაუმჯობესებული, რაღაცა დიდად შეცვლილი საერთოდ არ არის. მაგრამ მთლიანობაში ქვეყნის მოსახლეობას რომ უფრო მეტი ფინანსური შესაძლებლობა აქვს, ესეც ფაქტია. ერთგვარად წლის შეჯამება და წლების მიმოხილვაც გამოგვივიდა, მადლობა. თუმცა ბოლო თვეებში მიმდინარე პროცესები შეიძლება ითქვას სხვადასხვანაირად აისახა ჩვენს მოქალაქეებზე, კონკრეტულად ლარის გაუფასურებას გულისხმობ. რა კავშირი შეიძლება დავინახოთ ლარის კურსის ცვლილებას შორის და პოლიტიკურ პროცესებს შორის და კონკრეტულად თუ შეგვიძლია გავიხსენოთ რომელი პოლიტიკური პროცესები იყო გადამწყვეტი ლარის კურსისთვის ამ წლის განმავლობაში? ესე იგი, ლარის კურსზე მოქმედებს ძალიან ბევრი რამ, მართლა ძალიან ბევრი რამ, ჩამოთვლაც კი შეუძლებელია იმდენი რამ მოქმედებს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რამდენიმე რაც შეიძლება უცებ ჩამოთვალოთ, ეს არის მაგალითად საგარეო ვაჭრობაში როგორი მდგომარეობა გაქვს, რამდენად მეტი იმპორტი შემოგაქვს და ხარჯავ ამაზე მეტ ფულს და რამდენად მეტი ექსპორტი გაგაქვს და რამდენად მეტი შემოსავალი შემოგდის ამ მიზნით. ინვესტიციები როგორია, კლებულობს თუ მატულობს ინვესტიციები, ფულადი გზავნილების მოცულობა როგორია წინა წელთან შედარებით, როგორი არის ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების მაჩვენებლები, ამასთან ერთად გამავალი ჩვენი ქართველი ტურისტები საზღვარგარეთ რო ხარჯავენ, ეს მაჩვენებელი რამდენია. ანუ ყველაფერი ის რაც ფინანსებთანაა კავშირში, აი ეს მთლიანობაში, ოღონდ ის ფინანსები რომელიც ითხოვს უცხოური ვალუტის ჩართულობას. აი ამ ფინანსებს თუ დავითვლით და ამას თუ დავამატებთ მოლოდინებს საზოგადოების თუ როგორია, პოზიტიურია თუ ნეგატიურია გამომდინარე, თუნდაც იმ აქციებიდან, თუნდაც პოლიტიკური განცხადებებიდან, თუნდაც სხვა მოვლენებიდან, აი ეს ყველაფერი კრავს საბოლოო ჯამში ლარის კურსს. ამ ყველაფერში კიდე დავამატებდი, რომ აი ამ მოლოდინებს ქნის არა მარტო საშინაო ფაქტორები, არამედ საგარეო ფაქტორებიც და ეს ობიექტური ფაქტორია, რომ რეგიონში არსებული მდგომარეობა პოზიტიურის და ნეგატიურის შესაბამისად შენზე აისახება. აი ამ ყველაფერს მოკლედ თუ შევააჯამებ, დავინახავთ, რომ ეკონომიკურად წელი არც ისე წარუმატებელი იყო, სხვა სახით რო ვთქვა, საკმაოდ შეიძლება ითქვას, რომ ნორმალური წელი იყო ეკონომიკური ჯამურად, ეკონომიკური მაჩვენებლების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ყოველთვის მეტი სურვილი გვაქვს და რა თქმა უნდა 5%-იან ეკონომიკურ ზრდას 10-იანი აჯობებდა, მაგრამ ჩავარდნილი ეს წელი, ესე ვთქვა, ცალსახად ნამდვილად არ ყოფილა, ესე თუ ვინმე სურს რომ შეაფასოს, ნამდვილად არ იქნება ისტორიის შეფასება. მაგრამ უყურეთ რა ხდება, რომ იმიტომ რომ შენ გაქვს ნეგატიური მოლოდინი, თუნდაც აქციებიდან იქნება, თუ თუნდაც პოლიტიკოსების განცხადებებიდან, თუ თუნდაც სხვა მოვლენებიდან გამომდინარე, ან რეგიონში მიმდინარე მოვლენებიდან, ადამიანები მიდრეკილები არიან, რომ უფრო მეტად გაზარდონ უცხოურ ვალუტაში დანაზოგების შექმნა, ან შეამცირონ მეორე მხრივ დამოკიდებულება ეროვნულ ვალუტაზე, იმიტომ რომ ის არ არის იმდენად სანდო, რამდენადაც ის შეიძლება ყოფილიყო სტაბილურ პერიოდში. ვახტანგ, კიდე ერთი კითხვა მინდა აქვე რომ დაგისვა. ჩვენ საუბრობდით იმ ეკონომიკურ პროცესებზე, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში და მაგალითად ახსენებდი დეპოზიტების ზრდას, ახსენებდი სამომხმარებლო სესხების რაოდენობის ზრდას, ახსენე ექსპორტ-იმპორტის სალდო და ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი კრიტერიუმი არის ემიგრაციის მიერ გადმორიცხვები თანხის. ეს რა
როლს თამაშობს ეკონომიკაში, იმიტომ რომ მათ შორის ბიზნაიანიშვილის ბოლო ინიციატივას გულისხმობს, რომ თუ ყველა წავალთ და ევროპაში ვიმუშავებთ, აქ ეკონომიკა გაიზრდება. აქვს თუ არა აი ასეთი რეალური გავლენა ქართულ ეკონომიკაზე ემიგრაციაში წასული ადამიანების მიერ გამოგზავნილ თანხებს? კი ბატონო, ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ ემიგრაციაში წასვლა ამ ქვეყანას ნამდვილად ვერ უშველი, საჭირო არის ამ ქვეყანაშივე სამუშაო ადგილების შექმნა, თუმცა იმ მომენტში, იმ ჭრილში თუ განვიხილავთ, რომ შეუძლებელია ერთბაშად ასეულობით ათასი სამუშაო ადგილის შექმნა და შეიძლება თუ ადამიანს აქვს შესაძლებლობა საზღვარგარეთ დასაქმდეს დროებით, შეიძლება ეს რაღაც ერთ-ერთ ალტერნატივად განვიხილოთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ქვეყნიდან გასული ადამიანი, რომელიც არის შრომის უნარიანი, არის უარყოფითი მოვლენა ქვეყნისთვის და ეს უარყოფითად აისახება მის ეკონომიკაზე პოტენციურთან მიმართებაში. ანუ თუ პოტენციურად ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ სიტყვაზე ვთქვათ 100 მილიარდიანი ეკონომიკა, თუ ჩვენი სამუშაო ძალა ქვეყნიდან გადის, 100-იანი ვერ ვიქნები და ვიქნებით 50-იანი, ვიქნებით კიდევ უფრო ნაკლებ მილიონიანი ან მილიარდიანი ეკონომიკა. ამიტომ მთლიანობაში მაინც გამოსავალი არის ის, რომ ჩვენს ქვეყანაში შეიქმნას სამუშაო ადგილები და სწორი მიმართულებით შეიქმნას სამუშაო ადგილები. მაღალ შემოსავლიანი სამუშაო ადგილები შეიქმნას და არა უბრალოდ სამსახური სამსახურისთვის, რომ 200 ლარს გიხდიდნენ ან 300 ლარს, რომელიც მგზავრობაში და კვებაში შეიძლება არ ყოფნიდეს ადამიანს. ამიტომ კომპლექსურია ეს საკითხი. ფულად გზავნილებს, რაც შეეხება დაახლოებით მილიარდ ნახევრამდე არის ბოლო წლებში დოლარში გამოსახული ფულად გზავნილები საზღვარგარეთიდან საქართველოში, რომელიც შემოდის. მილიარდ ნახევარი დოლარი არის დაახლოებით, ესე უხეშად 3-ზე რო გადავამრავლოთ, 4.5 მილიარდი ლარი გამოდის. ეს საკმაოდ დიდი მოცულობის თანხაა, რომელიც საქართველოს ეკონომიკაში შემოდის. თუმცა იმიტომ რომ ჩვენ ქვეყნის შიგნით არ გვაქვს ეკონომიკა განვითარებული და წარმოება არ გვაქვს განვითარებული და ასე შემდეგ, ამ ფულის საკმაოდ დიდი ნაწილი ისევ საზღვარგარეთ გადის. იმიტომ რომ ჩვენ პირობითად ვიღაცა თუ ვიღებთ $500 სიტყვაზე ვთქვათ, ფულად გზავნილს საიდანღაც ან $500 ეკვივალენტ თანხას, რომელიც არის 1500 ლარი დავუშვათ ლარში. ეს 1500 ლარი მაღაზიაში რომ მივდივართ, იხარჯება უცხოურ პირობითად სურსათზე, უცხოურ ტექნიკაზე, უცხოურ რა ვიცი ყველაფერზე, ავეჯზე, ასე შემდეგ და დიდწილად ეს ფული ისევ საზღვარგარეთ გადის. ან აი ეს არის ჩვენი პრობლემა, რომ ფულად გზავნილები კარგია, თუ შენს ეკონომიკაში გაქვს ძლიერი წარმოება და მომსახურების სექტორი, მაგრამ თუ შენ ეს არ აქვს, ეს ფულადი გზავნილები არის ნუ მოჩვენებითი და სანამ შემოვა ეს ფულადი გზავნილები კარგად იქნება, თუმცა ერთ მომენტში უცებ რომ შეწყდეს ეს ფულადი გზავნილები, მაგალითად იმიტომ რომ თურქეთში ლირის გაუფასურების გამო მნიშვნელოვნად შემცირდა ფულადი გზავნილები თურქეთიდან რუსეთში, რუბლის გაუფასურების გამო დაახლოებით 2-ჯერ გაუფასურდა რუსული რუბლი და ცოტა უფრო მეტად და განახევრდა დაახლოებით, თუმცა არ განახევრებულა ზუსტად რიცხვი არ მახსოვს, მაგრამ მნიშვნელოვნად არის შემცირებული რუსეთიდან ფულადი გზავნილები. თუ რუსეთი იყო ფულად გზავნილებში ნომერ პირველი ქვეყანა უკვე და თუ ის დაახლოებით სადღაც ესე უხეშად 600-700 მილიონი დოლარის გადმურიცხვას ახდენდნენ რუსეთიდან, ჩვენი ვერა თქმა უნდა ქართველი ემიგრანტები ვინც იქ ცხოვრობენ, ეს მაჩვენებელი მნიშვნელოვნად არის შემცირებული, იმიტომ რომ იმ ქვეყანაში მოხდა. ვახტანგ, ბოდიში უნდა მოგიხადო, გადავაჭარბეთ ჩვენ საეთერო დროს, აქ დაგემშვიდობები, მაგრამ ამ თემებზე, ძალიან საინტერესო თემებზე, რომლებზეც ჩვენ დღეს საუბრობდით, რაღაცებზე აუცილებლად გავაგზავნებთ მომავალი წლიდან საუბარს, აუცილებლად. ვახტანგ ჭარაია, ეკონომიკის სიამოვნებით და თუ შეიძლება შობა ახალ წელს მიულოცა ყველა ჩვენს მაყურებელს და ბედნიერ და ეკონომიკურად ძლიერ 2020 წელს უსურვებ. ეს იყო პირველი საახალწლო მილოცვა ჰეშტეგის ეთერიდან. მადლობა, ეკონომიკის დოქტორი ვახტანგ ჭარაია იყო ჩვენი სტუმარი და ეს იყო დღეისათვის ბოლო ჰეშტეგი.